გენდერულად ნეიტრალური გარემო ვახსენეთ, რატომ არის მნიშვნელოვანი ამ საკითხების განხილვა, ამ საკითხების დანერგვა სკოლის დონეზე? დავიღალეთ, რომ სულ ამოცანებში ხედავთ, რომ ნინა აცხობს ტორტ და ლევანი არის ესა ავტოხელოსანი. ანუ ეს არის მუდმივი მოცემულობა, ხო, ჩვენს წიგნებში და ამოცანებში. ხო, სტერეოტიპს აქვს მაგივრი ძალა. ის გაჯერებს ყველაფერს და გონია, რომ ეს არის მოცემულობა, რომელიც ეს უსტად ასეა და მას ანუ არ გეშლება არაფერი, მაგრამ ტრენინგები არის ის გზა, რომლის საშუალებითაც შეიძლება აღმოაჩინოს შემოწმების დონე, კვალიფიკაცია. ეს გენდერული სტერეოტიპები არამარტო ვფიქრობ, რომ არამარტო ქალებს და გოგოებს ეხება, არამედ მეხება მე როგორც ბიჭს, იმიტომ რომ სტერეოტიპები გარკვეულ ბარიერს და მოთხოვნებს მიყენებს მასკულინურ მოთხოვნებს საზოგადოების მხრიდან და თუ გოგონას შეუძლია კარგად ტექნიკური საგნების ნიჭი აქვს, მას ეგრეთ წოდებული ბიჭის ტვინი აქვს და გოგონათა ნიჭს მაინც ბიჭების უპირატესობას მიაწერენ და რა ერთია, რომ ქალები არიან შეიძლება მოწყვლადები ამ გენდერული ასიმეტრიის პროცესში, მაგრამ ასევე მათ შეუძლიათ რომ გამოსავალი რეალოდ იპოვონ, იმიტომ რომ კაცების თქმის წესრიგმა დიდი ვერაფერი შეცვალა, ხო? მოდი მე ვაღიაროთ. ძალიან რთული იყო აღმოგვეჩინა ჩვენს გარემოში. აი რა არის მაინც ეს პრობლემები, რადგან უნდა ვიმუშაოთ, ხო? და მათი, ასე ვთქვათ, მოდი ყონ აღმოჩენების პროცესში. მოგესალმებით, წარმოგიდგენთ დისკუსიას გენდერული თანასწორობის საკითხები და მათი ინტეგრაცია სასკოლო განათლების სისტემაში. პირველ რიგში წარმოგიდგენთ, ჩვენ მასპინძლობს კავკასიური სახლი, პირველ რიგში წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის სტუმრებს. მელანო ცხვარაძე, ეს არის ქალები საერთო მომავლისთვის საქართველო ორგანიზაციის წარმომადგენელი, პროექტის ასისტენტი. ნინო სადრაძე, ოზურგეთის მუნიციპალიტეტის სოფელ შემოქმედის საჯარო სკოლის დირექტორი. თათია მგელაძე, ახალგაზრდა პედაგოგთა კავშირის წარმომადგენელი, განათლების სპეციალისტი. მერი ანდღულაძე, ახალგაზრდა პედაგოგთა კავშირის წარმომადგენელი, ასევე პროექტის კოორდინატორი და რაც თავარია ჩვენი სტუმრები, ახალგაზრდა პედაგოგთა კავშირის ლიდერთა სკოლის წარმომადგენლები, სკოლის მოსწავლეები ოზურგეთიდან. დიდი მადლობა ყველას მოგზანებისთვის და ამ დისკუსიაში მონაწილეობისთვის. დიდი მადლობა კავკასიურ სახლს, რომ დღეს არის ჩვენი მასპინძელი. გენდერული თანასწორობის საკითხები და მათი ინტეგრაცია სასწავლო პროცესში არის ჩვენი დღევანდელი დისკუსიის თემა. ორი პროექტის ფარგლებში მიმდინარეობს ჩვენი დღევანდელი შეხვედრა. ეს არის უკეთესი განათლება გადაწყვეტილების მიღების პროცესში მონაწილეობა და ბავშვებისა და ახალგაზრდებისთვის სოციალური სარგებლის ხელმისაწვდომობა, რომლის მხარდამჭერია პური მსოფლიოსთვის ასეთი ორგანიზაცია. კიდევ ერთი პროექტი, რომლის ფარგლებში ჩვენ დღეს ხვდებით, ეს არის ძალაუფლება ეკონომიკური და პოლიტიკური მონაწილეობა ინკლუზიური საზოგადოებებისთვის საქართველოში. ესე იგი, ქალები საერთო მომავლისთვის ლიდერობით და საქართველოში ევროკავშირის დელეგაციის მხარდაჭერით მიმდინარეობს ჩვენი დღევანდელი შეხვედრა. პირველ რიგში თუ შეიძლება მიმართავ ახალგაზრდა პედაგოგთა კავშირის წარმომადგენლებს, თუ შეიძლება მოგვიყევით თქვენი ორგანიზაციის შესახებ, თქვენი სამუშაოს შესახებ, გაწეული სამუშაოს შესახებ, რა მიმართულებით მუშაობთ და თუ შეიძლება რომ გავაცნოთ მაყურებელს პირველ რიგში ეს ორგანიზაცია. დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის, მოგესალმებით და მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. მოგახსენებთ, რომ ახალგაზრდა პედაგოგთა კავშირი უკვე 26 წელია, რაც ფუნქციონირებს და ძირითადი სამიზნე რეგიონი ჩვენი მუშაობის ეს გახლავთ გურია. გურია გამოირჩევა სხვადასხვა მიმართულებით, განსაკუთრებული მოწყობილობით, ამიტომ ძალიან აქტუალურია ყველა ის საქმიანობა ჩვენ, რასაც ეწევით აი ამ რეგიონში. ორგანიზაცია მუშაობს რამდენიმე მიმართულებით, ეს გახლავთ ახალგაზრდული მიმართულება, ეს არის საგანმანათლებლო მიმართულება და სოციალური მიმართულება. ახალგაზრდული მიმართულების ფარგლებში გვაქვს არაფორმალური განათლების ცენტრი ლიდერთა სკოლა, რომელიც ასევე იმავე ასაკისაა, რაც ორგანიზაცია. მე თვითონაც და აი მერიც ჩვენც ვართ ლიდერთა სკოლის წარმომადგენლები, ყოფილი ლიდერთა სკოლელები ჩვენთან არ არსებობს, ამიტომ უკვე მას შემდეგ რაც დავამთავრე, მივიღეთ განათლება, ჩვენ უკვე გვეძლევა საშუალება, რომ ჩავერთოთ ორგანიზაციის საქმიანობაში და ჩვენც უკვე წარმოვადგენთ სიამაყით, შეიძლება ითქვას, ჩვენს ორგანიზაციას.
ჩვენ თუ დღეს რაღაც ამ საგანმანათლებლო სივრცეში არ შევცვალეთ მოცემულობა და ჩვენმა ახალმა თაობამ არ დაინახა რაღაც სწორად ეს საკითხები და არ აღიქვა რას ნიშნავს გენდერული თანასწორობა როგორც ღირებულება, ისე სამწუხაროდ აი ის მოცემულობა რაც გვა გენდერული თანასწორობის კუთხით არ შეიცვლება და აი ძალიან მნიშვნელოვანია რას ფიქრობს ამ მიმართულების სწორად ახალგაზრდა აი 12-დან 17 წლამდე მოსარდები ვინც არიან ჩვენ თალიდა სკოლაში მათი პოზიცია როგორია ამ კუთხით აი დღეს რა გამოწვევებს აწყდება თქვენ აუცილებლად გვექნება შესაძლებლობა აი ამ თემაზე ვკითხოთ მანამდე მინდა დავაზუსტო აი ეს რადგან გვაქვს შესაძლებლობა სკოლის დირექტორს ქალბატონ ნინოს მინდა მივმართო აი რა არის ის ძირითადი პრობლემები და საკითხები რაც აი ამ თემაზე მუშაობის პროცესში გამოიკვეთა მე ვიცი რომ რაღაც გარკვეული დოკუმენტიც კი შეიმუშავეთ ხო სკოლაში ამ მიმართულებით თუ შეიძლება რომ მოგვიყვეთ ამასთან და წლებს უკან მოგეკითხათ გამჭირდებოდა ამ კითხვაზე პასუხის გაცემა მაგრამ მე ამაყივა რომ პარტნიორი ორგანიზაცია ვარ ახალგაზრდა პედაგოგთა კავშირის და ისინი სულ სიახლეების ავანგარდში არიან და ძალიან ბევრ ინოვაციას გვთავაზობენ. ერთ-ერთი სწორედ ამ გენდერულ პოლიტიკის დოკუმენტზე მუშაობა იყო ჩვენ ერთობლივი ძალისხმევით შევქმნით გენდერული პოლიტიკის დოკუმენტი, რომელიც სასკოლო სასწავლო გეგმის შემადგენელი ნაწილი არის ჩვენ დღეს. ამ გარდა ამისა ეს დოკუმენტი სხვადასხვა მიმართულებებს მოიცავს. ცალკე არის გაწერილი მასწავლებლებთან ადმინისტრაციის ფუნქციები, მიზნები და მათი დანიშნულება ამ გენდერის ამაღლების კუთხით. ასევე არის მოსწავლეებისთვის გაწერილი მშობლებისთვის და ამდენად არის ძალიან მნიშვნელოვანი დოკუმენტი. ყველა ფუნქცია გაწერილია და ყველა მიზნები, რაც ჩვენ უნდა განხორციელოთ ამ კუთხით და რა არის შესაძლებელი. გარდა ამისა ძალიან მნიშვნელოვანი არის პარტნიორი ორგანიზაციებისთვის აცხადებენ კონკურსებს იმ მიმართულებებზე, რომელ მიმართულება მათთვის პრიორიტეტი არის. სწორედ ამ გენდერულ საკითხებზე გამოცხადებულ კონკურსში მიიღო ჩვენმა სკოლამ მონაწილეობა, წარმოადგენთ პროექტი, დაფინანსდა და ძალიან საინტერესო აღმოჩნდა ეს პროექტი ჩვენთვის. გამოცხადეთ კონკურსი ნახატების, ბავშვებმა მოამზადონ ფლაიერები და გენდერულ საკითხებზე და ეს დავარიგეთ თემში მათი ცნობიერების ამაღლების მიზნით. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო ესეების კონკურსი, სადაც მოსწავლეები ხმამაღლა საუბრობდნენ იმ გამოწვევებზე, იმ პრობლემებზე, რომელსაც ისინი აწყდებოდნენ და ძალიან გულწრფელები იყვნენ ამ ესეებში. ასევე ჩავწერეთ პოდკასტები, რომელიც ჩვენთვის ძალიან ახალი გამოცდილება იყო, საგანმანათლებლო პოდკასტი და ვთქვი, ამით ვამაყობთ კიდეც. ეს ძალიან წარმატებული და ძალიან საინტერესო პროექტი იყო. თუ შეიძლება დავამატებ, აი გენდერული პოლიტიკის დოკუმენტიც იყო ერთ-ერთი ნაწილი იმის, რომ სკოლაში ჩვენ შევქმნათ გენდერულად ნეიტრალური გარემო, იმიტომ რომ ვისაუბროთ კონკრეტულ საკითხებზე, პრობლემებზე და თვითონ გარემო ვერ პასუხობდეს და არ ითვალისწინებდეს აი ამ პრობლემებს, ეს არ იქნებოდა სწორი. ამიტომ მთელი წლის განმავლობაში, როგორც აღნიშნეთ, მუშაობდით ბავშვებთან და ჩვენი პარტნიორი სკოლების ბაზაზე დაფუძნებულია იდეებისა და მეწარმეობის ლაბორატორიები და აი ამ არაფორმალურ განათლების ცენტრში ეს განმავლობაში კვირაში ერთხელ სესიები ეხებოდა გენდერულ საკითხებზე მსჯელობა, სხვადასხვა პრობლემებზე საუბრობდით, ბავშვები აკვირდებოდნენ საკუთარ სკოლაში, თემში, საზოგადოებაში არსებულ გამოწვევებს ამ მიმართულებით, იდენტიფიცირებას აკეთებდნენ აი ამ ყველაფრის და შემდეგ უკვე ჰქონდათ საშუალება ჩვენი მცირე გრანტების ფარგლებში, რომ აი როგორც ქალბატონმა ნინომ ახსენა, მასწავლებლებსაც და ბავშვებსაც ასევე ჰქონდათ საშუალება, რომ თავის იდეები განეხორციელებინათ და ამისთვის დამატებითი ფინანსური რესურსი მოეზიდათ და მოეძიებინათ საკუთარი თემის ცნობიერების ამაღლების მიმართულებით. ერთია რომ თქვა, ვაიდენტიფიცირებთ იმ საკითხებს და პრობლემებს, რაც არის გენდერის მიმართულებით, მაგრამ თუ არ მივეცით ბავშვებს მექანიზმები, რომ შეცვალონ რაღაცა ის არსებული გარემოთა სიტუაცია, ისე არაფერი არ გამოვაში მარტივად, რა თქვა. ხო, არის გრანტები არის ერთ-ერთი კომპონენტი მნიშვნელოვანი, აი თქვა, აი მეორე პროექტის ფარგლებშიც ქალების ძალაუფლება ინკლუზიისთვის, ამ პროექტის ფარგლებშიც გავეცით არაერთი გრანტი გურიის რეგიონში, რომლის ფარგლებშიც ბავშვებმა ასევე არაერთი პროექტი განახორციელეს, სადაც სხვადასხვა მიმართულებით ერთი ხოლმე შეიძლება ეს იყოს გენდერული თანასწორობის შესახებ ცნობიერების ამაღლება ზოგადად თანატოლებში თუ სკოლის მასწავლებლებში ან მშობლებში და მეორე მხრივ რაღაცა კონკრეტული პრობლემების საკითხების ადვოკატირება,
რომლებიც მათი თემისთვის და სკოლისთვის იყო პრობლემური. სანამ სკოლის მოსწავლეებთან გადავალ, თქვენ მინდა გკითხოთ, თუ შეიძლება პირველ რიგში, როგორც ვთქვი, პარტნიორი ორგანიზაცია ხართ ამ პროექტში, აი გენდერულად ნეიტრალური გარემო ვახსენეთ, რატომ არის მნიშვნელოვანი ამ საკითხების განხილვა, ამ საკითხების დანერგვა სკოლის დონეზე, როგორ ფიქრობთ? ხო, ამ პროექტის ფარგლებში, რომელიც არის ქალთა ძალა ინკლუზიისთვის, ევროკავშირის მიერ დაფინანსებული პროექტი, ჩვენ ვართ პარტნიორი ორგანიზაციები გურიის პედაგოგთა კავშირთან, რომელიც ჩვენთვის არის მართლა პატივი, იმიტომ რომ მათი ექსპერტიზა ამ ხრევ და დიდი ხნის გამოცდილება სკოლის მოსწავლეებთან, მასწავლებლებთან, თუ მშობლებთან მუშაობას არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ერთ-ერთი სამიზნე რეგიონი სწორედ გურია და ერთ-ერთი სამიზნე აუდიტორია ამ პროექტის არის ასევე ახალგაზრდები. რაც შეეხება თქვენ კითხვას, რატო არის მნიშვნელოვანი ზოგადად გენდერული თანასწორობა, იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ თანასწორობა როგორც ასეთი არის ღირებულება და თავისთავად მნიშვნელოვანია და აუცილებელია, რომ საზოგადოების ყველა წევრი იყოს თანასწორი. მით უმეტეს, რომ ქალები წარმოადგენენ უმრავლესობას, ხო? არა მხოლოდ საქართველოში, მსოფლიო მოსახლეობის უმრავლესობა ქალები არიან და ეს გენდერული ასიმეტრია და ამ რეალობაში ცხოვრება განსაკუთრებით რთულია მოსახლეობის უდიდესი ნაწილისთვის. ამიტომ ლოგიკურიც არის და სამართლიანიც, რომ გარემო იყოს გენდერულად დაბალანსებული და თანასწორი. სკოლაში გენდერული ასპექტების შეტანა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ სკოლა ოჯახთან და სოციუმთან ერთად არის ბავშვების სოციალიზაციის ადგილი, ხო? ძალიან მნიშვნელოვანი სკოლაში და ასევე ადრეული განათლების დაწესებულებებში, იგივე ბაღებსა და ბაღებში, ხო? ამიტომ აქ ხდება გოგონების და ბიჭების, აი ბინარულ ჭრილში რო განვიხილოთ, მხოლოდ ჩამოყალიბება, ხო? ის ქცევები, რაც მათ უყალიბდებათ და შემდეგ როგორი აზროვნება, მანერები, ფიქრი და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი მოდის სკოლიდან. სკოლა თამაშობს ძალიან მნიშვნელოვან, შეიძლება ითქვას, გადამწყვეტ როლს ამ სხვა რგოლებთან ერთად, საზოგადოების, ოჯახსა და საზოგადოებასთან ერთად ბავშვების ჩამოყალიბებაში. მოდი ახლა მათ ვკითხოთ, თვითონ სკოლის მოსწავლეებს როგორ წარმოუდგენიათ და როგორ ხედავენ მართლაც რა არის ეს თანასწორი გარემო, სად შეიძლება ხედავდეთ უთანასწორობას და რა პრობლემები აღმოაჩინეთ, რა პრობლემებზე დაფიქრდით, ასე ვთქვათ, პირველად აი ამ საკითხების სკოლაში შემოტანის შემდეგ. თუ არის აი გენდერული უთანასწორობის საკითხები განსაკუთრებით მნიშვნელოვანი, რომელზეც გაამახვილეთ ყურადღება უკვე მას შემდეგ, რაც აი ამ კუთხით დაიწყეთ ფიქრი, ვის შეუძლია რომ იპასუხოს? მოგესალმებით, მე ვარ ანა ერქომაიშვილი, ლიდერთა სკოლის მოსწავლე. ერთ-ერთი პრობლემა, რომელსაც პირადად მეწავაწყდი, იყო ის, რომ საქართველოში მემკვიდრეობით მამაკაცებს გადაეცემათ ქონება და ქალები პირადი საკუთრების გარეშე რჩებიან. შესაბამისად, ბიზნესის დაწყებისა და სხვა საჭიროების შემთხვევაში მათ არ აქვთ კერძო საკუთრება. ასეთ დროს ისინი ვერავის ვერ თხოვენ დახმარებას და დამოკიდებული ხდებიან მამაკაცებზე. ეს ეკონომიკურად ძალიან დიდ პრობლემებს ქმნის, ასევე იკარგება ქალის პოტენციალი და ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან ცუდია. მოგესალმებით, ეკატერინე ტოტოჩო, ლიდერთა სკოლის მოსწავლე. და ერთ-ერთი პრობლემა, რომელიც მე და ჩემ მეგობრებს განსაკუთრებით გვაწუხებს, ეს არის სკოლაში გენდერულად არათანასწორი გარემო, რომელიც ძირითადად და ხშირ შემთხვევაში გამოწვეული არის მასწავლებლების სტერეოტიპული აზროვნებით, რაც გამოიხატება იმაში, რომ მასწავლებლებს წინასწარი მოლოდინები აქვთ მოსწავლების მიმართ მათი სქესის და გამომდინარე. მაგალითად, ისინი ფიქრობენ, რომ გოგონები კარგი უნდა იყვნენ ჰუმანიტარულ საგნებში, ხოლო ბიჭები მათემატიკურ და ტექნიკურ საგნებში. რასაც შემდეგ იქამდე მივყავართ, რომ მოსწავლეების შესაძლებლობები იზღუდება და ჩვენი თვით შეფასება ვარდება. აი იმ კითხვას რომ დაუბრუნეთ, რაც მელანოს დაუსვით, რომ სასკოლო გარემოში, სასკოლო სივრცეში რატო არის მნიშვნელოვანი, ვისაუბროთ აი ესეთ საკითხებზე. რადგან ჩვენი ზოგადი განათლების მიზნების თანახმად ჩვენი განათლების სისტემის მიზანი აღზარდა ზოგად საკაცობრიო ღირებულებების მატარებელი ადამიანი, უნდა არსებობდეს ამისთვის საშუალებები, ხო? მრავალფეროვანი ალბათ საშუალებები, ბავშვების ინტერესებს და ასაკს მორგებული, რომლითაც შევძლებთ, რომ მივახციოთ აი ამ ძალიან მნიშვნელოვან მიზანს. რა შეიძლება ამისთვის გააკეთოს სკოლაში? ჩვენ სწორედ ამას ვცდილობთ, რომ შევქმნათ გამოცდილება, რაც აქამდე სამწუხაროდ არც ისეთი მასშტაბური იყო და შესაძლებელია ისიც ვთქვათ, რომ ზოგიერთი რეგიონის მაგალითზე არც არსებობდა ისეთი გამოცდილება, სადაც
გენდერულ საკითხებზე სხვა დემოკრატიული საზოგადოებისთვის მნიშვნელოვან საკითხებზე შეიძლება რომ კეთდებოდეს აქცენტი სკოლის დონეზე ამ შემთხვევაში და ჩვენ შევეცადეთ ერთგვარი სტრატეგია შეგვემუშავებინა. გარდა იმისა, რომ როგორც უკვე აღნიშნე, ყოველ კვირეული შეხვედრები გვქონდა ბავშვებთან და მათთან ერთად საუბრობით, ასეც საკითხებზე გვქონდა სხვა დამატებითი აქტივობები, რაზეც ასევე მოგახსენეთ, ეს იქნებოდა სასკოლო ინიციატივების კონკურსები თუ სხვა. ასევე ჩვენ ჩავატარეთ შემაჯამებელი კონფერენცია, სადაც შევეცადეთ, რომ წარმოგვეჩინა, როგორ შეიძლება სხვადასხვა საგანში, სხვადასხვა საგნობრივ დისციპლინაში ჩაინტეგრირდეს ეს საკითხები. ეს იყოს ძალიან ბუნებრივი და არ იყოს, თქვათ, როგორც ამბობენ ხოლმე, ბრჭყალებში ყურით მიბმული საკითხები. და გვინდოდა რომ შეგვექვნა ასეთი გამოცდილება. მინდა აღვნიშნო რომ გზამკვლევიც გამოვეცით ჩვენ და დაინტერესებულ პირებს შეუძლიათ რომ ჩვენი ორგანიზაციის ვებგვერდზე ნახონ ელექტრონული ვერსია. ეს არის მაგალითი, რომელიც შეიცავს ასევე რეკომენდაციებს, როგორ შეიძლება ისეთი საკითხები, როგორიც არის იგივე გენდერული თანასწორობა, მეწარმეობა, მრავალფეროვნება, თანაბრად აქტუალური გახადოს თავის სასწავლო პროცესში და საგაკვეთილო პროცესში მათემატიკის მასწავლებელმა, ფიზიკის მასწავლებელმა, ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებელმა. ამით იმის თქმა მინდა, რომ სხვადასხვა არ აქვს მნიშვნელობა, რომელი საგნობრივი დისციპლინა იქნება ეს. ყველა მიმართულებით, ამაზე ჩვენ ეროვნული სასწავლო გეგმა მიგვითითებს, შესაძლებელია ესეთ საკითხებზე მსჯელობა სასკოლო სივრცეში, საგაკვეთილო სივრცეში, ფორმალური განათლების სივრცეშიც და არამხოლოდ არაფორმალურში. ამ ყველაფრის ნაწილი იყო ასევე კვლევა, ხო? ესე იგი სკოლის სასწავლო საგნების, ასე ვთქვათ, რამდენიმე მიმართულებით, ამასთან დაკავშირებითაც პროცესი იყო, როგორიც ით და დაგეგმილი, რომ ერთი მხრივ გასაგებია, რომ შეზღუდულია მასწავლებელი დროში, რაღაცა მოცემულობა აქვს ეროვნული სასწავლო გეგმის მიხედვით, რა უნდა ასწავლოს ბავშვს თითოეულ დისციპლინაში, ვთქვათ, რა ცოდნა უნდა მისცეს, მაგრამ მეორეა კიდე ეს ღირებულებების ნაწილი, ხო? და ეს ღირებულებები რეალურად საერთოდ არ არის ასე გაყოფილი იმ სასკოლო დისციპლინებიდან, რომელსაც სწავლობთ, თქო, სკოლაში და შეიძლება რომ ისე გაიწეროს მოკეთ ეს 45 წუთი, რომელიც არის ერთი გაკვეთილი ისე დაგეგმილი, რომ ერთდროულად ვასწავლოთ, თქო, ბავშვს მათემატიკაც და დავანახოთ გენდერული თანასწორობის კუთხით, რა პრობლემები არსებობს დღეს საზოგადოებაში და ერთსა ამის გადაჭრის გზებზე ვისაუბრეთ. ცოტა საკითხში ჩაუხედავი ადამიანისთვის ესეთი რთული წარმოსადგენია მათემატიკა, როგორ უნდა ვასწავლოთ. ჩვენ ძა რთული წარმოსადგენი იყოს მაგალითებით აგვესო. შემიძლია რომ აგიხსნათ მაგალითებს, ან ჩვენთვის ესაც იყო ძალიან დიდი გამოწვევა თავიდან, რომ ეს ყველაფერი დავიწყეთ, რომ ჯერ მოდი ვიკულიოთ და თუ რამე გამოვა, ნუ ვაჩვენოთ მე საზოგადოებას, ხო? შვიდი სასკოლო დისციპლინა გამოყავით, სასკოლო საგნების ჯგუფი, ეს იყო თქვა ბიოლოგიაში მოხდა, ლიტერატურა, ენები ცალკე იყო, მათემატიკა, ფიზიკა, ინფორმაციული საკომუნიკაციო ტექნოლოგიები ერთ ჯგუფს წარმოადგენდა, ფოლკლორი იყო კიდე ერთ-ერთი მიმართულება, სამოქალაქო განათლება და ისტორია. მოკლედ, შვიდი სასკოლო საგნების ჯგუფი და ბავშვებმა დაიწყეს მოწვეულ მენტორებთან ერთად კვლევა ძიება თითოეულ დისციპლინაში და სად შეიძლება იყოს გენდერი. ერთი თვის განმავლობაში ფაქტობრივად ბავშვების გარკვეული ნაწილი ბიბლიოთეკებში დადიოდა, ეძებდა ინფორმაციებს, ინტერნეტ რესურსებს იყენებდა და ასე შემდეგ. და ერთი მხრივ ეძებდნენ ინფორმაციას, თუ სად შეიძლება იპოვო გენდერი, ამგვარად ისტორიაში, რა და თქვა თიან საქართველოში როგორი იყო ქალის ცხოვრება და როგორი იყო ქალის როლი. და მეორე მხრივ როგორ შეიძლება რომ საგანი გამოიყენო როგორც ინსტრუმენტი, რომ აჩვენო ბავშვს პრობლემა. და აი მათემატიკა მაგალითად სწორედ ასეთი ინსტრუმენტი გამოდგა ამ ყველაფერში, რომ ის როცა ვასწავლით ბავშვებს მონაცემთა ანალიზის სიტყვაზე და ვასწავლით რა სიჩას მოდა, მედიანა, საშუალო და ასე შემდეგ და ვასწავლით სტატისტიკას, ვასწავლოთ რეალური მაგალითები და რეალური მონაცემებით. ვაჩვენოთ ბავშვებს, რომ აი თქვათ 2018 წელს უნივერსიტეტში ჩაბარებული სტუდენტების რამდენმა პროცენტმა, გოგონების რამდენმა პროცენტმა ჩააბარა თქვათ ინჟინერიის მიმართულებით, მათემატიკის მიმართულებით და ასე შემდეგ. ხო, ანუ ვაჩვენოთ, მივცეთ ბავშვებს რეალური ამოცანები, რომლებიდანაც შეიძლება გენდერულ საკითხებს და პრობლემებს დაიდენტიფიცირება. იმიტომ დავიღალეთ, რომ სულ ამოცანებში ხედავთ, რომ ნინა აცხობს ტორტ და ლევანი არის ესა რა ავტოხელოსანი. ანუ ეს არის მუდმივი მოცემულობა, ხო, ჩვენს ციგნებში და ამოცანებში. აქედან გამომდინარე, რომ ეს პროცესები საბოლოო ჯამში რაღაცნაირად შეჯამდა ისე, რომ თურმე შესაძლებელია, რომ ნებისმიერმა სასკოლო დისციპლინამ თავის თავში მოიძიოს, აღმოაჩინოს და ჩაინტეგრიროს სამოქალაქო ღირებულებები,
და ამ შემთხვევაში გენდერი და მოსწავლეებს განუვითაროს ერთი უფრო პრობლემის ანალიზია სწავლოს და მეორე უფრო პრობლემის გადაჭრის გზები აჩვენოს. რადგან ეს ამოცანების თემა წამოიჭრა, მართლა ესეთი ამოცანები დიდი ხანია სასკოლო პროგრამასთან შეხება არ მქონია და ხო არ შეგიძლიათ გაიხსენოთ, აი რა ტიპის ამოცანა შეიძლება შეგხვდეთ მაგალითად მათემატიკაში, რა მაგალითებზეც საუბრობ და რა გახსენდებათ ესეთი, აი მართლა ავტო მექანიკოსი და ტორტის ცხობა და მსგავსი რაღაცები გხვდება ხოლმე? პირველ რიგში მოგესალმებით, ანუ შენგელია ლიდერთა სკოლის მოსწავლე. ამ შემთხვევაში მე მინდა სასკოლო პრობლემებზე ვისაუბრო და აქცენტი გავაკეთო სასკოლო გრიფირებული წიგნების ილუსტრაციების შესახებ და ასევე მათში მოცემული მაგალითების და თემების შესახებ. მე მაგალითად მინდა გითხრათ ის, რომ სასკოლო სივრცეში გრიფირებული წიგნები არის არასტერეოტიპული და არაგენდერულად ბოდიშე სტერეოტიპური და გენდერულად არანეიტრალური ენით შედგენილი. მაგალითად ჩვენ ხვდებით ისეთ ილუსტრაციებს, სადაც ხშირ შემთხვევაში ქალები აცხობენ ნამცხვრებს და მაგალითად მამაკაცები არიან ავტოხელოსნები პირობით. ილუსტრაციები, თუნდაც ის, რომ მაგალითად შვილის აღზრდის პროცესში დედა უფრო აქტიურად არის ჩართული. დედა ამზადებს საჭმელს, დედა ალაგებს სახლს და ასე შემდეგ. მითუმეტეს, როდესაც ჩვენ საუბრობთ ბიოლოგიის სახელმძღვანელოებზე, სადაც უფრო არის გაკეთებული მაგალითად ადამიანის გაგებულებასა და ანატომიაზე ხაზი, იქ ჩვენ ხვდებით კაცების ანატომიას. ასე მე მინდა აღვნიშნო ის ფაქტით, რომ სასკოლო სახელმძღვანელოებში ძალიან ხშირად ნაკლებად ხვდებით ქალ მეცნიერებს, ქალ ლიტერატორებს, ქალ ფიზიკოსებს, მათემატიკოსებს და ასე შემდეგ. მაგრამ ჩვენ ნებისმიერ გრიფირებულ სახელმძღვანელოებში შეგვიძლია ვნახოთ ძალიან ბევრი კაცი მეცნიერი ფიზიკოსი და ასე შემდეგ. რაც ქალების როლის ალბათ დაქვეითებასაც იწვევს, ასევე იწვევს იმასაც, რომ დღევანდელობაში ადამიანებს, ალბათ გოგონებს გონიათ ის, რომ შეიძლება ისინი ვერ გახდნენ ისეთი კარგი ქალი მეცნიერები, როგორიც არიან კაცები. და ასე შემდეგ. ასევე მინდა ვისაუბრო იმაზეც, რომ ამოცანებიც არაგენდერულად ნეიტრალური ენით არის შედგენილი. მაგალითად, როდესაც ვსაუბრობთ იმაზე, რომ დედამ გამოაცხა მაგალითად ამდენი ნამცხვარი და ამ შემთხვევაში მამა არალაგებდა სახლს, აკეთებდა გარეთ რაღაც საქმეს. ჩვენ პირდაპირ მიგვითითებს იმაზე, რომ რეალურად გადანაწილებულია როლები ქალებისა და კაცების, თუ რა ვინ უნდა აკეთოს. ასევე იყო ამოცანა და ქალი იყო წარმოჩენილი ანჩხლი, კაპარჩხანა, რა ვიცი, ძალიან ასე ვთქვათ, ცუდი სიტყვებით იყო მოხსენიებული და კიდევ იყო გენეტიკაზე ქალს ჰქონდა გაკეთებული ცხვირის ოპერაცია და იყო ასეთი კითხვა, რომ მის შვილსა თუ ექნებოდაო ესეთი, ანუ კარგი ცხვირიო და აქ გამოხვილებული იყო ყურადღება იმაზე, რომ ქალი იყო წარმოჩენილი, ძალიან დაბალი ინტელექტი ჰქონდა მოკლედ და ფიზიკურ მახასიათებლებსაც იყო ყურადღება გამოხვილებული და ამ შემთხვევაში ქალები ცოტა დაკნინებული სახით იყო წარმოჩენილი. კიდევ მახსენდება ერთი მაგალითი, აი ბიოლოგიის ჯგუფს ჰქონდა გაკეთებული, რომ ძირითადად დაავადებები, რომლებიც კარგად არ გამოიყურებოდა, ქალების ფოტოებით იყო შედგენილი და მამაკაცის ფოტოები არ გვხვდებოდა და ეს რაღაცნაირად ისე ბავშვებზე კიდევ უფრო უარყოფითად მოქმედებდა. თვითონ პროცესი იყო ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ჩვენ ინტერესებით ავარჩიეთ ეს საგნები. ახალგაზრდა პედაგოგთა კავშირმა შემოგთავაზა სხვადასხვა საგნები და ჩვენ თვითონ გადავნაწილდით ვის რა მოგწონდა. შემდეგ მენტორებთან გავიარეთ არაერთი ძალიან საინტერესო შეხვედრა და იმდენად საინტერესო იყო შეხვედრები, რომ არ გვინდოდა რომ დასრულებულიყო. მითუმეტეს პროფესიონალებთან ჰქონდა კომუნიკაცია და ძალიან დამაინტერესა თვითონ მოცემულობამ და აი მეც იგივე რეაქცია მქონდა, რომ აი როგორ შეიძლება თქვა ფოლკლორი დავაკავშიროთ გენდერთან და ამიტომაც მივიღე მონაწილეობა და სწორედ ამიტომაც ავარჩიე ენის ჯგუფი. და ჩვენი საკვლევი თემა იყო სარეკლამო და სატელევიზიო ენები და ზოგადად როგორ ხდება გენდერულად უთანასწორო გარემოს წარმოჩენა ტელევიზიასა და სხვადასხვა სარეკლამო მოცემულობაში. და სწორედ ამ თემაზე მუშაობისას და ამ თემის კვლევის დროს აღმოაჩინეთ არაერთი პრობლემა. და ეს პრობლემები იყო ის, რომ მაგალითად სამზარეულოს ტექნიკის შეფუთვებზე ძირითად შემთხვევაში ქალების ფოტოები იყო წარმოჩენილი, თითქოს რომ სამზარეულო მაგალითად მარტო ქალის საქმე არის. ასევე იყო ის ფაქტიც, რომ გოგოები
ქალების და ბიჭების სათამაშოები არის სხვადასხვა ფერებში წარმოდგენილი, რომ თითქოს ფერს გააჩნიას ქესი, რაც ძალიან იგივე სტერეოტიპული დამოკიდებულება არის. და ასევე ისაც, რომ ზოგადად სარეკლამო სივრცეში ქალებისთვის და კაცებისთვის სხვადასხვა ლექსიკონი არსებობს და სხვადასხვა ტერმინები გამოიყენება. კი ბატონო, ამ კონფერენციასთან დაკავშირებით რამდენიმე საკითხს დავაზუსტებ, თუ შეიძლება. ეს ძალიან მთლიანობაში პროცესი გასაგებია, მაგრამ რა შედეგებზე გავედით, ხო? რაღაცა ძალიან საინტერესო დოკუმენტები მომზადდა, ხო, აი ამის ფარგლებში. ამასთან დაკავშირებით თუ შეგიძლიათ რა ისაუბროთ. გენდერის კონფერენციის ან შემაჯამებელი ერთგვარად იყო მის გზამკვლევი, რომელიც უკვე დაიბეჭდა საბოლოო ჯამში გენდერული საკითხების ინტეგრაციის სასწავლო პროცესში. გზამკვლევში გაერთიანდა ის საკონფერენციო ნაშრომები, რომელიც მომზადდა ბავშვების მიერ და მოკლედ მიზანი იყო ორი რამ ამ კონფერენციის. ერთი ის, რომ მომხდარიყო გენდერული საკითხების იდენტიფიცირება სასკოლო პროცესში და როგორ შეიძლება მოხდეს მათი ინტეგრირება ამ მეთოდების მოძია, მაგრამ მეორე მხრივ მნიშვნელოვანი იყო, რომ შეგვეთავაზებინა სასკოლო სივრცისთვის, სკოლებისთვის და მასწავლებლებისთვის ეს მექანიზმები და მეთოდები და მიგვეცა მათთვის უკვე რაღაცა გარკვეული რესურსი, რომელიც პირველ ეტაპზე შეუძლიათ რომ გამოიყენონ და რაც არ ვიცი, დაიწყებენ რომ ასწავლონ ქართული ენა მეექვსე კლასში, ყურადღება გამახვილონ ქალ წერლებზე და რაღაცა ეს კომპონენტით შეიტანონ. ხო, ანუ უკვე რაღაცა გარკვეულად გამზადებული რესურსი შეიქმნა მასწავლებლების. მეტყვი, ეს ყველაფერი მოითხოვს საკმაოდ დიდ რესურს, იმით რომ ეს რაღაცა მასალები შეკროვდეს და აი თქვათ ბავშვების კვლევაც რაღაცა სხვადასხვა მიმართულებით იყო და ძალიან მრავალფეროვანი მასალები შეიქმნა რეალურად, ანუ სხვადასხვა მიმართულებით და სხვადასხვა თემატიკაზე, რაც არის გენდერულად პრობლემური. მე ერთი არის დაუშვათ მნიშვნელობა ამ დოკუმენტის და მეორე არის ამის პრაქტიკაში განხორციელება, ხო? ძალიან მნიშვნელოვანია აქ ალბათ განათლების სამინისტროს როლი, აი ეროვნული სასწავლო გეგმა არსებობს, ხო? ერთი მხრივ და მეორე მხრივ ვინ პრაქტიკულად ვინ უნდა ასწავლოს, ხო, პედაგოგებს, აი ამ მიმართულებით თუნდაც ფიქრი რო დაიწყონ, მუშაობა რო დაიწყონ. ხო, არ შეგიძლიათ აი ამაზეც რო გითხრათ რამდენიმე სიტყვით და შემდეგ თქვენს კითხავთ, როგორ წარმოგიდგენიათ ამის დანერგვა სასწავლო პროცესში. კი ბატონო, ცხადია ამ შემთხვევაში განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო ქმნის პოლიტიკას, რა საკითხებზე უნდა მახლდებოდეს ძირითადად ყურადღება, მაგრამ სამწუხაროდ არ კეთდება სათანადო აქცენტი აი ამ საკითხებზე. არ არის დიდი რაოდენობა იმასწავლებლებისა, ვისაც აქვს გადამზადება გავლილი აი ამ მიმართულებით, ძირითადად არასამთავრობო ორგანიზაციები, აი სამოქალაქო ორგანიზაციები, საზოგადოებრივი ორგანიზაციები არიან ისინი, ვინც თავაზობენ აი ასეთ საკითხებზე სხვადასხვა აქტივობას, ეს იქნება ტრენინგი თუ კიდევ დამატებით რაიმე ტიპის ღონისძიებები. ჩვენ უკვე მოვამზადეთ ეს რესურსი, რომელიც არის მართლა ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან პრაქტიკული რესურსია, იმიტომ რომ ახლავს რეკომენდაციები, რა საკითხები არის კიდევ ისეთი, რაზე შეიძლება რომ მასწავლებლებმა გააგრძელონ საქმიანობა აი იმ კონკრეტული საგნის თუ საგანთა ჯგუფის ფარგლებში და ვფიქრობ, რომ აი ხარდაჭერა სამოქალაქო ორგანიზაციების და არასამთავრობო ორგანიზაციების არის ძალიან მნიშვნელოვანი და უფრო მეტი წილი სამწუხაროდ მოდის ჩვენზე. და პრინციპში რატომ სამწუხაროდ, თუ კი იქნება ის, რომ აღიარებული იყოს მასწავლებლებისთვის ის თქვათ ტრენინგები, რასაც ჩვენ თავაზობთ, და აღიარებაში უგულისხმობ იმას, რომ მათ აქვთ რაღაცა კონკრეტული სავალდებულო საათები მოსასმენი, ხო? და აი ამაში თუ კი იქნებოდა ჩათვლილი, ასე ვთქვათ, ჩვენ მიერ შეთავაზებული აქტივობები, ვფიქრობ, რომ კიდევ უფრო მეტ დაინტერესებას გამოიწოდა. აი თვითონ ბავშვებიც ალბათ აღნიშნავენ იმაზე, რომ აი თავიდან როცა დავიწყეთ ამ საკითხებზე მუშაობა, ძალიან რთული იყო აღმოგვეჩინა ჩვენს გარემოში. აი რა არის მაინც ეს პრობლემები, რადგან უნდა ვიმუშაოთ, ხო? და მათი, ასე ვთქვათ, მუდმივად იყვნენ აღმოჩენების პროცესში, რომ თურმე ის, რაც ჩვენ მოცემულობა ნორმა გვგონია და
გონია თუნდაც ტრადიციას ეძახით და შეიძლება საერთოდ არ არის ჩვენი საზოგადოებისთვის დამახასიათებელი ტრადიცია და შეიძლება რაღაცა მანკიერი ვქოსით გამოცდილება იყოს რაც რატომღაც არის პრაქტიკაში დარჩენილი ბოლო წლების განმავლობაში ხო აი ამასაც ვაანალიზებდით რომ ნელ-ნელა აღმოგვეჩინა რეალურად მართლა რა არის ეს ხომ არ არის მხოლოდ ის რომ ვიღაცა სამზარეულოშია და ვიღაცა სახლიდან გადის ხო ძალიან მნიშვნელოვანი ბევრი საკითხი რაც სამომავლოდ ხდის საზოგადოებას უთანასწოროს და რაც სამწუხაროდ აკნინებს ქალის როლს და ქალის შესაძლებლობებს საზოგადოებაში. აკნინებს უფრო ის არის რომ შესაძლებლობებს ართმევს, ანუ არა თანაბარ გარემოში ამყოფებს ქალს და საშუალებას არ აძლევს რომ მიიღოს დამოუკიდებლად გადაწყვეტილებები ამ სოციალური ნორმებიდან და როლებიდან თავისუფლად რაღაც. აი ეს არის რაღაცა გადაწყვეტილებები, რომელსაც თავაზობს ხო საზოგადოება რაღაც ამის აკნინებს კიდევაც. კი, აკნინებს კიდევაც, მაგრამ აი იმ თვალსაზრისით რომ მაგალითად ხო ანუ ქალიშ რომ ახლა ბავშვმა რაც თქვა ეს მეცვესწრებოდი ამ კონფერენციას და ალბათ თვითონ უკეთესად იტყვიან, მაგრამ ჩემთვის მთავარი ერთ-ერთი მონაპოვარი არის რომ ზუსტად მათ გაუჩნდათ რეფლექსია იმაზე თუ რა გარემოში და რა უთანასწორო და გენდერული სტერეოტიპებით გამდიდრებულ ან ბრჭყალებში გარემოში ცხოვრობენ და ამაზე დაიწყებენ კითხვების დასმას და თავიანთი თანატოლების ცნობიერების ამაღლებას, რომ ვარდისფერი და ლურჯი რეალურად არის ფერი და მაგას გენდერი არ გააჩნია. კრიტიკულად შეხედავენ უბრალოდ. კრიტიკულად შეხედავენ, გაიცნობენ ამას და იტყვიან, რომ არის სისულელე, რაც მართლა არის სისულელე, ხო? რა შეხება ქალის როლის დაკნინებას, ეს არის, იმიტომ რომ ეს გენდერული სტერეოტიპი ზუსტად და ეს საზოგადოების მიერ კონსტრუირებული წარმოდგენა, რომ კაცის როლი რა არის და ქალის როლი, მათ შორის ქალის როლი რომ იყოს დიასახლისი და იყოს სულ ამ რეპროდუქციული შრომის გამაკეთებელი, ანუ ბავშვებს მოუაროს, საჭმელი აკეთოს და ასე შემდეგ, ეს არის აუნაზღაურებელი და დაუფასებელი შრომა. და იყოს ნაზი, ლამაზი დედა და ასე შემდეგ. Ну ხო, ну ის პასუხისმგებლობები ასევე და ის როლები, რაც ქალის როლებად არის წარმოჩენილი და კაცის როლებად, ხო? კაცი აკეთებს პროდუქტიულ საქმეს, რომელიც არის მუდმივად დაფასებული, რომელშიც ის იღებს ხელფას და რომლის შედეგით დგას, ხო? ქალი აკეთებს რუტინულად რეპროდუქციულ საქმეს, რომლის შედეგიც არ დგას, იმიტომ რომ საჭმელი ერთი წელი ვერ გაძლებს, უნდა აკეთონ ხშირად და რომელიც არ არის დაფასებული და აღიარებული და დაკნინებული რეალურად მათი როლი, იმიტომ რომ მეც რო სკოლაში ვსწავლობდი, თუ მკითხავდნენ რომ დედაჩემი თუ მუშაობს, ვეტყოდი არა. რეალურად დედაჩემი ძალიან ბევრს მუშაობდა, იმიტომ რომ მეგონა რომ თუ ხელფას არიღებდა დედაჩემი მაგალითად, ხო? რაღაცა პერიოდი თავის ცხოვრების განმავლობაში, რომ ის არ მუშაობდა, არა და ეს არის მუშაობა. ქალები სულ მუშაობდნენ და შესაბამისად მათი როლის დაკნინებაც ამან გამოიწვია, რომ ეს შრომა არის დაუფასებელი, აუნაზღაურებელი და აუღიარებელი. და უხილავია. უხილავი რაც მთავარია აგრეთვე. პედაგოგების ნაწილზე მინდა გკითხოთ მათ დამოკიდებულებაზე და მათ აღქმაზე, ხო? აი ეს ნაკლებად ჩანდა, ასე ვთქვათ, ბავშვები არიან ჩვენს გადაცემაში, სხვადასხვა ორგანიზაციების წარმომადგენლები ხართ და მეტნაკლებად დეტალურად ვისაუბრეთ, მაგრამ აი მასწავლებლები, პედაგოგები როგორ ხვდებიან ამ სიახლეებს, როგორ წარმოუდგენიათ და უშუალოდ აი ეს რამდენად რეალური გონ, მართლა ხელოვნური ხო არ ეჩვენებათ რაღაცების დანერგვა. ხო, სტერეოტიპს აქვს მაგივრი ძალა. ის გაჯერებს ყველაფერს და გონია რომ ეს არის მოცემულობა, რომელიც ეს უსტათ ასია და მას ანუ არ გეშლება არაფერი, მაგრამ ტრენინგები არის ის გზა, რომლის საშუალებითაც შეგიძლია აიმაღლოს შენი ცოდნის დონე, კვალიფიკაცია და თათიამ სწორად თქვა, რომ აი შეთავაზება სჭირდება მასწავლებლებს. ყველა სკოლა შეიძლება არ იყოს დადარაჯებული რაღაც სიახლეების მიღებაზე, უჭირდეს გაიხსნას და ურთიერთობა ქონდეს არასამთავრობო ორგანიზაციებთან და ასე შემდეგ. ჩვენ მაგალითად ჩვენ სკოლის მასწავლებლებმა ჯერ ცოტა ესეთი დიდი მოწონებით არ შეხვდნენ ამ საკითხებს, იმიტომ არ სჯეროდათ მათ, რომ ეგონათ რომ ის რაც არის არის და შემდეგ მოისმინეს ტრენინგები დირექციისთვის, თავკე ჩატარდა მასწავლებლებისთვის, მშობლებისთვის, მშობელთა წარმომადგენლებისთვის, მოსწავლეებისთვის და ჩვენ ცოტა უხერხული არის, მაგრამ რაღაც ერთი ნახევარი საფეხურით უფრო მაღლა ვდგავართ იმ ადამიანებთან, ჩვენი სკოლაზე მაგრამ ხედველობაში ყავს ჩვენი სკოლა, რომლებიც ფიქრობენ, რომ გენდერი აი ეგრეთ წოდებული ყურით მოტანილი რაღაც ისეთი საკითხია. შევცვალოთ ბევრი რამ დამოკიდებულება პირველ ყოვლისა გენდერის მიმართ და ეს
ჩვენს აქტივობებშიც გამოიხატა. ერთ-ერთი ჩვენი ლიდერთა სკოლის მოსწავლე ამბობდა, რომ სკოლაში მასწავლებლების პრობლემა ეს დიახ არის ჩვენი პრობლემა, მაგრამ ეს პრობლემა მარტო ჩვენ არ გვეხება, ეს ოჯახებიდან მოდის. იმ მოცემულობებზე, იმ კულტურებზე, იმ ტრადიციაზე დაფუძნებით ხდება, რომ მამა რომ შემოვა ყველა ფეხზე უნდა ავდგეთ, უნდა ავდგეთ, მაგრამ დედა რომ შემო მაშინაც ხო უნდა ავდგეთ ფეხზე. მამა მნიშვნელოვანი, მაგრამ დედაც ხო მნიშვნელოვანია. ძალიან ძნელია ებრძოლო ამას. და ჩვენ ვიწყებთ ამ ყველაფერს, კი არ ვიწყებთ, უკვე დავიწყეთ და გარკვეული მიმართულებით შევცვალოთ ჩვენი შეხედულებები და ვცდილობთ სკოლაში გენდერულად დაბალანსებული გარემო შევქმნათ, მაგრამ ოჯახებიდან, ბაღებიდან უნდა დაიწყოს ეს ყველაფერი და ჩვენთან ესეების კონკურსი ჩატარდა და საინტერესო იყო ბიჭებმაც და გოგონებმაც მიიღოს რა თქმა უნდა მონაწილეობა და ვაჟები უთლად მასე არ ფიქრობენ, კიდე ისინი დაჩაგრულათაც გრძნობენ თავს და მიიყვანეს მაგალითები, რომ აი მამისგან ითხოვენ, რომ ის უნდა იყოს შემოუტანი და დედა გაღიზიანდება, თუ კი ვთქვათ რაღაც ის პროდუქტი არ არის მოუტანული, რომელიც იმ დღეს სჭირდება, ან კიდე ის სამოსი და ასე ვერისვენებს იქ სადაც სჭირდება მას და უნდა რაღაც ღირსეულად, ეს მარტო რაღაც ქალები მომხრობი ამ კუთხით, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მამაკაცებსაც აქვთ რაღაც სათქმელი აი ამ კუთხით, ამ კუთხით, თუმცა ჩვენ უფრო მეტი და სწორედ ეგ არის. დამატოთ, შეიძლება ძალიან საინტერესო საკითხი ახსენეთ გავუტონ ნინო. ეს პატრიარქატი ზუსტად და მასკულინური წყობა ასევე წნეხის ქვეშ ამყოფებს კაცებსაც და ქალებსაც. ანუ ეს არნიშნავს, რომ მარტო ქალები როგორც ჯგუფი ჩაგრებიან, აი მაგალითად ის, რომ მამაკაცი უნდა იყოს შემომტანი, კაცმა არ უნდა იტიროს, კაცს არ უნდა კონდეს ასე თქვა რაღაცა ნაზი ქალური მანერები და ასე შემდეგ, რომელსაც ბაღიდანვე და ჩვილობიდანვე, აი ასაკიდანვე უვითარებენ ბავშვებს, ეს წნეხი რეალურად არის მათთვისაც და გენდერული თანასწორობა როგორც ღირებულება არის მნიშვნელოვანი როგორც ქალებისთვის, ასევე კაცებისთვის, იმიტომ რომ ზუსტად მათაც გაათავისუფლებთ ამ ზედმეტი წნეხისგან და იმ მოლოდინებისგან, იმიტომ რომ საზოგადოებას მოლოდინები აქვს როგორც კაცისგან, ასევე ქალისგან. ეს არნიშნავს, რომ კაცისთან მიმართებით მოლოდინები არის უკეთესი ან ქალთან. ანუ ორივერთნაირად სტერეოტიპულია და ორივერთნაირად წნეხის ქვეშ ატარებს ამ ორივე ჯგუფის წარმომადგენლებს. ეს გენდერული სტერეოტიპები არამარტო ვფიქრობ, რომ არამარტო ქალებს და გოგოებს ეხება, არამედ მეხება მე როგორც ბიჭს, იმიტომ რომ სტერეოტიპები გარკვეულ ბარიერს და მოთხოვნებს მიყენებს მასკულინურ მოთხოვნებს საზოგადოების მხრიდან და შესაბამისად ესე ვთქვათ, ეს უთანასწორობა არამარტო ქალებს და გოგოებს ეხება, არამედ მეხება მე როგორც ბიჭსაც და რა ტიპის მოთხოვნებს გულისხმობ მაგალითად? აი აქ ყურადღება და აქცენტი იყო გამახვილებული შემომტანობასთან, ოჯახში აუცილებლად შემომტანი უნდა იყოს კაცი და ბიჭი აუცილებლად, როგორც შემომტანი ისე უნდა გაიზარდოს. ამავდროულად ბიჭი აუცილებლად უნდა იყოს ძლიერი, რაღაცა უნდა ქონდეს აუცილებლად მასკულინური თვისებები და თუ რაღაცა ფემინისტური გადახვევები აქვს, შესაძლებელია მივაწეროთ გეისიარლიყი ასე შემდგომ. შესაბამისად ის რა თქმა უნდა ჩვენთვისაც პრობლემას წარმოადგენს და საზოგადოებაში ესე ვთქვათ, ამის ცვლილება ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ საზოგადოებამ როგორც ქალებს, ისე კაცებს არ გაგვისაზღვროს როგორც როლი, ასევე ნიშანთვისებები, დრესკოდი თუ ასე შემდგომ და ჩავიცვათ, ვიმოქმედოთ თუ გამკარგოთ ჩვენი ქონება ის რაც გვეკუთვნის თავისუფლად, ისე რომ ამაში საზოგადოება არ ერეოდეს. ესე იგი, რახან სამუშაოებს შევეხეთ. მინდა პირველ რიგში მოგესალმებით, მე ვარ ნატა სალუქვაძე, ლიდერთა სკოლის მოსწავლე. საზოგადოება დაბადებისთანავე ადამიანს სქესის მიხედვით უსაზღვრავს, როგორ მოიქცეს, ჩაიცვას, იმოქმედოს და ზოგადად როგორ წარუდგინოს თავის სამყაროს. მე როგორც მომავალი აბიტურიენტი ხშირად მიფიქრია იმ თემაზე, თუ რა უნდა გამოვიდე მომავალში და რა პროფესია ავირჩიო და ანუ დაყოფილია გენდერულად საკითხები, თუ მაგალითად გოგოს პროფესია და ბიჭის პროფესია. და ეს ძალიან გვაწუხებს ჩვენ, ესე იგი, ქალებს მუდამ გვიწევს იმის დამტკიცება, რომ რაღაცას წარმოვადგენთ. მაგალითად მინდა მოვიყვანო ერთ-ერთი სტატისტიკა, ესე იგი 30 მაღალანაზღაურებადი პროფესიიდან, როგორიცაა დირექტორი, ინჟინერი, მოსამართლე, ექიმი, დომინირებს კაცები. ხოლო 30 დაბალანაზღაურებადი საქმიანობიდან, როგორიც არის ესე რა ვთქვა, დამლაგებელი, მიმტანი და ძიძა, დომინირებს ქალები.
და ნუ ეს ჩემს მომავალ პროფესიაზე და არა მარტო ჩემს მომავალ პროფესიაზე, ჩემი მეგობრების პროფესიის არჩევაზე და კარიერულ წინსვლაზე ძალიან ცუდად მოქმედებს. მოგესალმებით, სალომე ჩიტაშვილი, დედათა სკოლის მოსწავლე. აქ წეღამ საუბრობდით ამ პროექტმა რამდენად შეცვალა ჩვენი თვალთახედვა და მინდა აქედან დავიწყო. პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ლიტერატურის გუნდში ვიყავი მე გაწევრიანებული და სანამ ჩემს მენტორს არ შეხვდებოდი და ჩვენ არ ვისაუბრებდით იმ თემებზე, რომლებიც ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია, არასდროს გამჩენია კითხვა ქართული ენისა და ლიტერატურის გაკვეთილზე, რატომ არ სწავლობ ქალ მწერლებს. ეს თავისთავად იწვევს იმას, ასე ვთქვათ, აყალიბებს აზრს, რომ ქალები ალბათ არ იყვნენ შესაბამისად ნიჭიერები, რომ დაეწერათ ნაწარმოებები. საერთოდ არ სწავლობ ქალ მწერლებს კოდიში, აი ანაკალანდაძის რამდენიმე ლექსი. რომელიც მაგდანას ლურჯასაც აღარ სწავლობ. მაგდანას ლურჯა ამოღებული არის სახელმწიფოდან. და ეს ძალიან დიდ პრობლემას წარმოადგენს ასევე. ასევე ახსენეს ოჯახის საკითხიც, რომ ოჯახიდან უნდა დაიწყოს ამის სწავლება. ძალიან, ასე ვთქვათ, ტრადიციული მოლოდინები კაცებისა და ქალების მიმართ ძალიან განსხვავდება ერთმანეთისგან, რომ კაცი ეკონომიკურად ამაგრებს ოჯახს, ქალი რაღაც ოჯახის წევრებზე ზრუნავს. და ესეც ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემაა. ასევე მინდა დავამატო ის, რომ აი პირად მაგალითის მოყვანა მინდა, მაგალითად პროფესიული სასწავლებლის პროექტი ხორციელდებოდა და ჩვენ სკოლაშიც ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, პარტნიორი იყო ჩვენი სკოლაც. და კერავი დიზაინერის წრე იქნებოდა. სადაც ჩემმა კლასელმა ბიჭმა გამოთქვა, ასე ვთქვათ, სურვილი, რომ უნდა და გაწევრიანება ამ წრეში და მიუხედავად იმისა, რომ მე ამ თემასთან დაკავშირებით დაუშვათ მქონდა ინფორმაციაც, ცნობიერებაც შედარებით მაღალი, მაინც გამეცინა ჩემ კლასელებს, ხო, ნუ რა ვიცი, ძალიან გაეცინათ. და ეს ასევე ამით მინდა ის თქვა, რომ ძალიან დიდი პრობლემა ერთი არის, რამდენად ვიცით ეს საკითხები, მაგრამ მეორე რამდენად შეგვიძლია ამ საკითხების, ასე ვთქვათ, ქცევებში გადაზრდა. ხო, ერთი არის ცოდნა და მეორე როგორ გამოიყენებ. ესე იგი, ჩემთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა ასევე არის მასწავლებლები, რომლებსაც რიგ შემთხვევაში დასწავლილი აქვთ ტერმინოლოგია და საუბრობენ თავისუფალ დისკრიმინაციისგან, თავისუფალ გარემოზე და გენდერულ თანასწორობაზე გაკვეთილის პროცესში, და როცა ზარი დაირეკება, სრულიად იცვლება სურათი და შთაბეჭდილება მრჩება იმისა, რომ მათ არც იციან ამ სიტყვების მნიშვნელობა და მათი მიმართვებით და გამოთქმებით და ლექსიკაც სრულიად შეურაცხყოფელია ჩვენთვის. მოგესალმებით, მე გახლავართ ელენე ხუჭუა, ლიდერთა სკოლის მოსწავლე. სკოლა იდეაში არის ძალიან მნიშვნელოვანი დაწესებულება და გარემო, სადაც ბავშვის ღირებულებები და ფასეულობები ყალიბდება. და იმისათვის, რომ ბავშვის გენდერული ღირებულებები სწორად ჩამოყალიბდეს, ამისათვის საჭიროა, რომ სკოლებს შექმნას გენდერულად ნეიტრალური გარემო. თუმცა ეს ხშირ შემთხვევაში რეალობას არ შეესაბამება. სკოლებში ხდება ისეთი პროგრამების დაგეგმვა, სადაც არათანაბრად არის გათვალისწინებული გოგონებისა და ბიჭების ინტერესები. მაგალითისთვის, ავიღოთ სპორტის გაკვეთილები. გოგონების ინტერესები სპორტულ აქტივობებში ჩართვისაც ერთად უგულებელ ყოფილია მასწავლებლების თუ მოსწავლეების მიერ, და ეს რა თქმა უნდა იწვევს გოგონებში მოტივაციის დაგდებას და რა თქმა უნდა შემდეგ კარიერულ არჩევანში რაღაც ცვლილებებს იწვევს და იმ ფიქრს აჩენს, რომ გოგონების საქმე სპორტი არ არის. თუ გოგონას შეუძლია კარგად ტექნიკური საგნების ნიჭი აქვს, მას ეგრეთ წოდებული ბიჭის ტვინი აქვს და გოგონათა ნიჭს მაინც ბიჭების უპირატესობას მიაწერენ და მე მგონა, რომ ეს მეტნაკლებად წარსულში დარჩა, ანუ ისევ აქტუალურია, ხო, ეს გოგოს ტვინი და ბიჭი. და მინდა ასევე შევეხო კონფერენციის ნაწილს. მე ვიყავი მათემატიკის ჯგუფის მონაწილე და კონფერენციაზე მუშაობისას არაერთ სტატისტიკას გავეცანით და ვნახეთ, რომ STEM საგნებში, ანუ ტექნიკურ საგნებში, გოგონათა ინტერესი 74%-ია, თუმცა Microsoft-ის მონაცემებით ეს ინტერესი ცირდება საკმაოდ, როდესაც ისინი საშუალო სკოლაში მიდიან, ანუ როდესაც სკოლაში აგრძელებენ სწავლას. სკოლაში ცირდება, ხო, ეს გარემოდან გამომდინარე საინტერესოა. და ასევე საქართველოს მაგალითიც მინდა მოვიყვანო. 2019 წლის უნივერსიტეტში ჩარიცხვების სტატისტიკა, როდესაც გავაკეთეთ ჩვენ, აღმოვაჩინეთ, რომ ქალები ძირთადად დომინირებენ ისეთ
სფეროებში, როგორიც არის სამართალი, მედიცინა, ქიმია, ეკოლოგია, ხოლო დანარჩენ ტექნიკურ საგნებში gender gap-ი, ანუ ბიჭს და გოგოს შორის სხვაობა საკმაოდ დიდია სამწუხაროდ. აი მაგალითად ელექტრო და კომპიუტერულ ინჟინერიაზე 1000-ზე მეტი არის გოგონათა და ბიჭთან სხვაობა. მოგესალმებით, მე გახლავართ ანოტა ბატაძე, ლიდერთა სკოლის მოსწავლე და ეს გენდერული უთანასწორობა ჩემში ძალიან ცუდ ემოციებს იწვევს და ძალიან მაწუხებს, რომ ბიჭებს აქვთ უფრო მეტი შესაძლებლობები და გოგოებს უფრო მეტი პასუხისმგებლობები და ამას საზოგადოება არაფასებს. მე და ჩემი თანატოლები ერთად ვფიქრობთ გენდერულ საკითხებზე და ლიდერთა სკოლა საშუალებას გვაძლევს, რომ ცენტრალურ თუ ადგილობრივ ხელისუფლებას შეხვდეთ და მათთან ერთად განვიხილოთ ეს გენდერული საკითხები. და ერთ-ერთი იყო რეკომენდაცია გქონდა მუნიციპალიტეტი აფინანსებდა სპორტულ სექციებს და წრეებს, მაგრამ ეს წრეები იყო განკუთვნილი, ასე რომ ვთქვათ, ბიჭებისთვის, მხოლოდ ბიჭებისთვის. ესეთი იყო ფეხბურთი, ჭიდაობა და ჩვენი მიზანი არის, რომ გოგონებისთვისაც იყოს ორიენტირებული და გოგოებსაც შეეძლოთ სპორტულ აქტივობებში ჩართვა. საუბარი არის იმაზე, რომ გოგოებისგან არ არის მოთხოვნა და ჩემი აზრით მე ვფიქრობ, რომ თუ არ იქნება შეთავაზება, გოგოებისგანაც არ წამო მოთხოვნა და დაინტერესება სპორტულ საგნებში. ჩემი აზრით სკოლამ უნდა უზრუნველყოს გენდერული ცნობიერების ამაღლება და ამ კუთხით უნდა ცდილობდეს ცნობიერების გაზრდას. ხოლო ასევე აუცილებელი იქნება, რომ როდესაც წლის შეჯამება ხდება, გათვალისწინებული იქნეს გოგოებისა და ბიჭების ინტერესები. ეს შეეხება რავი სპორტს, ხელოვნებას, თუ ტექნიკურ საკითხებს, ტექნიკურ მიმართულებებს. ჩვენ ქალებს და კაცებს გვაქვს თანაბარი შესაძლებლობები, როგორც გონებრივი, ასევე ფიზიკური. ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერ თემაზე ერთად ვისაუბროთ და შემდეგ გამოვიტანოთ ძალიან კარგი დასკვნა. და რეალურად, როდესაც ჩავხედავთ მაგალითად მეცნიერულ დასკვნებს ან რაიმე სხვა მსგავს, იქაც ჩვენ შეგვიძლია თავმოთ ამოვიკითხოთ ის, რომ ქალისა და მამაკაცის ტვინი ნამდვილად ფუნქციონირებს ერთნაირად და მათ აქვთ თანაბარი შესაძლებლობები. მაგრამ შეგვიძლია აქ რა ვთქვათ, რომ მაშინ რატო ხდება ისე, რომ მაგალითად მამაკაცებს ტვინის უფრო დიდი ზომა აქვს, ქალებს კი უფრო პატარა. მაგრამ ამ შემთხვევაში ახსნა რა არის, რომ მამაკაცები ზოგადად ფიზიკურად ქალებზე უფრო დიდები არიან. ამ შემთხვევაში გასათვალისწინებელია ისიც, რომ მაგალითად ნეანდერტალელი ადამიანის ტვინი თანამედროვე ასაკზე დიდი იყო, მაგრამ ალბათ ამეთანხმებით იმაზე, რომ ისინი ჩვენზე ჭკვენები არიყვნენ. შესაბამისად, აქ არის გათვალისწინებული მხოლოდ ტვინის ზომა და არა შესაძლებლობა. საბოლოო ჯამში ჩვენ თანამბრები ვართ, თანასწორები ვართ და გვაქვს თანაბარი შესაძლებლობა. დიდი მადლობა და სტერეოტიპებზე გინდოდა თქვენ დამატება და შემდეგ დაგიბრუნდებით, რომ ცოტა შევაჯამოთ ეს ძალიან საინტერესო კომენტარები. თავდაპირველად, როდესაც დავიწყეთ გენდერზე საუბარი, მე პირადად მიჭირდა იმ პრობლემების იდენტიფიცირება მომეხდინა გენდერის მიმართ. და უნდა ვაღიარო, ვამბობდი, რომ არც ჩემ სკოლაში და არც იმ გარემოში, სადაც მე ვცხოვრობდი, მსგავსი პრობლემები არ არსებობდა, მაგრამ სერიოზულად არ აღიქვამდით, ხო, თავი? კი, მაგრამ ნენელა, როცა გავიაზრე გენდერის მნიშვნელობა, ვნახე თუ რამდენი სტერეოტიპი არსებობდა საზოგადოებაში. აი, გულისხმობ იმ ყველაფერს, რაზეც ჩემო მეგობრებმა ისაუბრეს და იმას, რომ აი სხვადასხვა მოლოდინები და მიდგომები არსებობს გოგოებისა და ბიჭების მიმართ. და ასევე საზოგადოებაში არის საზოგადოებას აქვს ჩამოყალიბებული ტიპური გოგოსა და ბიჭის მაგალითები. აი მაგალითად, ეს არის კარგი გოგო თუ არის ნაზი, მშვიდი, წყნარი, გაწონასწორებული, მორჩილი, მაგრამ თუ ეს გოგო მიდის და ბიჭებთან ერთად ფრენბურთს თამაშობს, აქ უკვე მთავრდება მისი კარგი გოგოობა. და არა მარტო ეს, ბევრი სტერეოტიპი არის ასევე და ბევრი მოსაზრება საზოგადოებისთვის, რომელიც გოგოსგან, კერდა ბიჭისგან მისაღებია და გოგოსგან არა. და პირიქით. მადლობა თქვენ ძალიან საინტერესო მაგალითებისთვის. მოდი პირველ რიგში თქვენთან გადმოვალა, ძალიან ბევრი, ძალიან საინტერესო კონკრეტული მაგალითი დასახელდა, ხო? სად ხედავენ მოსწავლეები ამ პრობლემს? სერიოზული პრობლემებია, ხო, მთლიანობაში რომ შევაჯამოთ, რაღაც ბევრი სხვადასხვა კუთხით დასახელდა, მასწავლებლების ქცევაში, თვითონ ბავშვების ქცევაში, ხო? რაღაცნაირად მინდა რომ ცოტა გამოსავალისკენ წავიდეთ და რაღაც გამოსავალზე ვისაუბროთ. ძალიან ბევრი სერიოზული პრობლემა არის და ჩვენ რას ვუპირისპირებთ ამას რეალურად? ხო, პრობლემა არის სერიოზული და რაც თავი არის კომპლექსური.
ანუ მიდგომა მხოლოდ ერთ მხრივ არ გამართლებს, იმიტომ რომ ჭირდება საზოგადოების ყველა ფენასთან რაღაცა თანაბარი მუშაობა. მთავარი ალბათ ჩემთვის იქნება ორი კონკრეტული გამოსავალი. ერთი, რომ სახელმწიფო პოლიტიკა უნდა შეიცვალოს კანონმდებლობის დონეზე, სოციალური პაკეტების გაჩენის დონეზე, იმისთვის, რომ ეს გენდერული სტერეოტიპები აღმოიფხვრას და იმისთვის, რომ ქალები გაძლიერდნენ უკაცრავად. და მეორე ეს არის, რომ უნდა მოხდეს მასობრივად ცნობიერების ამაღლება ამ სტერეოტიპებთან მიმართებაში, იმიტომ რომ რაღაცები, რაც გქონია ორგანული და ბუნებრივი, არის აბსოლუტურად დამახინჯებული და სოციუმისგან შექმნილი და ეს არანაირად არ ნიშნავს, რომ ეს არის რელევანტური და სწორი და ასე უნდა ვიქცეოდეთ. აი მაგალითად, გოგოს რო გრძელი თმა უნდა ქონდეს, ან გოგო რო რაღაცა უნდა იღიმოდეს და მოკრძალებული უნდა იყოს და რაფინირებული და ასე შემდეგ. როგორ წარმოგიდგენიათ ეს ცნობიერების ამაღლება? ხო, ცოტა ისეთ თეორია დრო არ ჟღერდეს პრაქტიკულად, ასე ვთქვათ. პრაქტიკულად ცნობიერების ამაღლება ხდება მაგალითად ისეთი ადგილობრივი ორგანიზაციების მხრიდან, როგორიც არის მაგალითად ფასდაუდებელი საქმეს აკეთებს რეალოდ, ხო? გურიის რეგიონში ახალგაზრდა პედაგოგთა კავშირი, ასევე ჩვენ ამ პროექტის ქალთა ძალა ინკლუზიისთვის ფარგლებში გვყოფს ასევე მნიშვნელოვანი პარტნიორები გვერაჭაში, კახეთის რეგიონში. ეს ადგილობრივი ორგანიზაციები უნდა განვითარდნენ და მათ მიეცათ ფორმატის შესაძლებლობები, იმიტომ რომ რეალოდ ისინი მუშაობენ ამ თემებთან და მათ იციან რა არის პრობლემები და რას უნდა დაუპირისპირდნენ, ხო, და იციან ასე საჭიროებები. და გარდა ამისა მნიშვნელოვანია, რომ ქალები ჩაერთონ პოლიტიკაში და გადაწყვეტილების მიმღე პოზიციებზე იყვნენ ქალები, იმიტომ რომ ეს ქალებს შეუძლიათ რეალოდ ამ პრობლემებზე ამ პრობლემებიდან გამოსავალი იპოვა, იმიტომ რომ ერთია, რომ ქალები არიან შეიძლება მოწყვლადები ამ გენდერული ასიმეტრიის პროცესში, მაგრამ ასევე მათ შეუძლიათ, რომ გამოსავალი რეალოდ იპოვონ, იმიტომ რომ ხა კაცების დღის წესრიგმა დიდი ვერაფერი შეცვალა, ხო? მოდი თუნდაც ვაღიაროთ და პატრიარქატმა ზოგადად. და ქალებს როცა ვლაპარაკობ, მნიშვნელოვანია, რომ ასევე არ განვიხილოთ როგორც რაღაცა ჰომოგენური ერთი ჯგუფი, განსაკუთრებით და მით უმეტეს საქართველოს მაგალითზე. ჩვენ გვყავს ქალები რაღაცა ეთნიკური უმცირესობები, სექსუალური უმცირესობები, რელიგიური უმცირესობები, იგივე შეშემო ქალები, ანუ მათი საჭიროებები და შესაბამისად მათი მოსვლა გადაწყვეტილების მიმღებ პოზიციებზე შეიძლება იყოს გამოსავალი ამ მდგომარეობის გაუმჯობესებისკენ. დღევანდელი ჩვენი შეხვედრის ფარგლებს ჩვევისაუბრეთ ზოგადი განათლების საფეხურზე არსებულ პრობლემებზე, ხო? მაგრამ ზოგადად, ქალბატონო ნინიმ, როგორც აღნიშნა, საზოგადოებაში არის ეს პრობლემა, ხო? და ამ მნიშვნელოვანია საზოგადოების სხვადასხვა ფენასთან ქონდეს მჭიდრო კომუნიკაცია, მაგალითად იგივე სკოლამდელი აღზრდის დაწესებულების წარმომადგენლებთან, სკოლებთან მუშაობის სტრატეგიებზე დღეს გესაუბრეთ, ასევე სხვადასხვა მიმართულებით მოწყვლად ქალთა ჯგუფებთან და აი ამ ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში კიდევ განსაკუთრებით ჩვენ მოგვეცა საშუალება, რომ ძალიან მრავალფეროვანი აქტივობები ჩაგვეტარებინა მიმართულებით. ერთი, ვთქვათ, ეს იყო შემაჯამებელი ეს კონფერენცია, სადაც გაჩნდა ძალიან მნიშვნელოვანი გამოცდილება. ასევე ჩვენ გვაქვს საშუალება დონორი ორგანიზაციების დახმარებით, რომ ხელი შეუწყოთ ქალთა ეკონომიკურ განვითარებას და გავცეთ მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი ფინანსური რესურსის მობილიზება მოვახდინოთ და იმისთვის, რომ მათ დაიწყონ საქმიანობა, მათ შეცვალონ წარმოდგენები, შეცვალონ გარემო მათ თემში და აი ამგვარად აი აქეთკენ მიმართული აქტივობებით და სხვადასხვა ტიპის ღონისძიებებით ჩვენ ფიქრობთ, რომ აუცილებლად უკვე შეიმჩნევა პოზიტიური ცვლილებები. ცხადია, ამას მხოლოდ ჩვენი ორგანიზაციის საქმიანობაზე არ მივიწერთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, საქმიანობები, რასაც სხვადასხვა ორგანიზაცია ვეწევით და ერთობლიობაში შედეგი შეგვიძლია. ცხადია, უკვე არის შესამჩნევი, თუნდაც ის, რომ უკვე ფიქრობთ, მაგალითად სკოლის მაგალითზე, ხო, ქალბატონო ნინო, როგორც აღნიშნა, რომ ფიქრობენ მასწავლებლები უკვე იმაზე, რომ რამდენად გენდერულად ნეიტრალურია მათი საგაკვეთილო პროცესი. თუნდაც ის, რომ თქვათ, აი ჯგუფებში, როდესაც ვანაწილებთ ბავშვებს, როგორ ვანაწილებთ, როდესაც ამოცანებს ან კონკრეტულ რაღაცა ტექსტები იქნება, თუ კონკრეტულ ინსტრუმენტებს ვიყენებთ, ხო, დამატებით საგამომცემლო რესურსს, რამდენად არის ორივე, რამდენად არის გენერულად დაბალანსებული და რამდენად შეესაბამება ბიჭების და გოგოების ინტერესებს თანაბრად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს უკვე არის სიგნალი იმის, რომ სწორად მივდივართ, სწორ საქმეს ვაკეთებ და მე დიდი იმედი მაქვს, რომ ძალიან მნიშვნელოვან პოზიტიურ შედეგებს მივახწევთ და ახალგაზრდები კიდევ უფრო მეც გააკეთებენ მომავალში იმ სტერეოტიპული გარემოს შეცვლისკენ, რაც დღეს გვაქვს.
ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ ყველას გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი საინტერესო თემა განვიხილეთ დღეს, რომელზეც კიდევ იქნება შესაძლებლობა მომავალში, რომ ვიფიქროთ ამაზე და რაც თავარია გამოსავალი მოვძებნოთ და დავინახოთ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ყველას, დიდი მადლობა კავკასიურ სახლს, რომელიც დღეს გმასპინძლობდა მომავალ შეხვედრამდე.